და ეს ნიშნავდა იმას, რომ დაუშვათ იგივე ხუცნაშვილის კლას ნაკლებად დაინტერესებდა ახლა იქ ცენტრში რა ხდებოდა, მას ჰქონდა თავისი ინტერესები, გავლენის სფეროები და ქართული ოცნება სამოფარებული აკეთებდა იმის საწინააღმდეგოს, რასაც ქართული ოცნება რეკომენდაციას გვაძლევდა ჩვენ. აი თუნდაც აი ასეთი, მე არ ამგონია ერთი იყოს ხუცნაშვილი, ალბათ ანალოგიური პაგანაცარიან, რომლებიც ამას არიან ამოფარებული უბრალოდ და თავის მერკანტილურ ინტერესებზე აგებენ. ამიტომაც პარტიას პირველ რიგში ჩემი აზრით მაინც ჭირდებოდა ერთი თავი, რომელიც ამას დაარეგულირებდა მეტნაკლებად მაინც. ნუ ასეთი სხვა ვერ მოიძებნა და თუნდაც იმისათვის სულაც პრაგმატიკული მოსაზრებებით რომ მეტი სტაბილურობა იყოს ქვეყანაში, ჯობს რომ ვისაც მაინც თხოვს პასუხს მოსახლეობა და მეც მიმაჩნია რომ ირიბად ის მაინც პასუხისგებელია ყველაფერზე, სულაც რო არ შეეხოს, არ გამოჩნდეს გარეთ, იმიტომ რომ ის ხალხი რომლებიც მართავენ ქვეყანას პრაქტიკულად მისი მოყვანილებია და ახედა გამომდინარე. სწორედ ეს მინდოდა მეკითხა ბატონ თამაზ, ვერ მოიძებნაო თქვენ თვით, იყო ივანიშვილის ინტერესში ლიდერების გამოჩენა მისივე სივრცეში? მე მგონი ცვლიდა ახლა ის, მაგრამ ის რომ ვინმე ყოფილიყო უპირობო ლიდერი.